მოგესალმებით მეგობრებო, ესე ჩვენი მორიგი შემდეგი ვიდეო. დიდი ხანია ვიდეო არ ჩამიწერია, რო იტყვიან, დავიკარგი YouTube-დან და ეს ჩვენი შემდეგი ვიდეო. მოკლედ დღეს არის ტაკუ აბიუსი. კარგი ტაკუ აბიუსი იქნება ჩემი აზრით, დავესწრები, მაგრამ რა მგონია ვიდეო ჩავწერო და კიდევ რას გილოცავთ ყველას ძველით ახალ წელს, წინასწარ, ეს ვიდეო დაიდება ალბათ 11 საათზე, არ ვიცი ზუსტად და მოკლედ ესე იქნება რა. შევარდებით, მანამ 3 საათი მოვა ყველგან, სადაც შეიძლება. ასევე დღეს ცუდი ამბავი მაქვს, დამსკამეს ლოს კომბოზე, დამსკამეს ასევე ტოტოტო საჰურზე. ორ ლოს კომბოზე და რაღაცა რა. მოკლედ ცოტა ხნით მომიწია ვიდეოს დაპაუზება და უცებ ლაკუკარაჩებით გაიჩნდნენ ძმა, 5 ცალი ლაკუკარაჩა და რაღაც გოდები ქონდა და მინდოდა ვიდეო ჩამეწინა. მოკლედ მეგობრებო, ისევ დაპაუზება მომიწია, იმენა პრობლემები რა და ასევე ჩვენ 12 კი არა, 3 საათამდე შევარდებით, ცაცაკი შეიძლება ყველგან პუბლიკ სერვერზე და რატო? კაი რაღაცები რომ მოვიპარო. დილას ლოსნუ მაი ჰოტსპოტი მოვიპარე, 66 მილიონი ქონდა, ესე ყავდა სეკოლა. კუსედი და მოკლედ დამსკამის მაგ ლოსნუ მაი ჰოტსპოტზე ვითომ რაღაცეებში მიცვლიდნენ. იმაშიო რა ქვია, ორ ცალ 6-7-ში და ერთ ცალ ბურიტოში ქუსერთში და მიტეტეირაში გაგიცვლიო, არ იყო სანდო კაცი, ვაც ნაგიჯარი იყო. აი ესე რო ვთქვათ მეგობრებო და მიმსკამა რა რო იტყვიან. ასევე კიდევ შეგახსენებთ, დავკარგე ორი ცალი ლოს კომბო. ორივესას 57 მილიონი ქონდა, ერთი იყო რადიოაქტიური, ერთი ეს დებილობის სეკრეტებია, ერთი იყო რადიოაქტიური, იმის გათამაშება მინდა, ერთი იყო დაიმონდი, მოკლედ იმიტომ ქონა მაგდენი დაიმონდს 157 მილიონი, რომ აი იმენა იცი როგორ იყო? ანუ ბევრი ეფექტები ქონდა რა და ასევე ტოტოტო საჰურზე რაც არ არის ცუდი მე მგონი. და მოკლედ მაგარი გამიტყდა რა. აი ტოტოტო საჰურზე რა ვთქვა, 14 მილიონი კი ქონდა, მაგრამ აი ის გამიტყდა რა ლოს კომბო. არა რა, ლოს კომბო ძმა არ უნდა დამეკარგა, დებილი ვარ რა. ლოს კომბო რამდენ რამეს ნიშნავს, რამდენ. მაგრამ დღეს მჯერა რომ დავაგდებთ ლოს კომბოს. რავი ძმა, ამ კაცს ამდენი ხანი ბაზაღი აქვს და არავინ გაქანებულები. მოდი, ლოს ტორტუსი ყავ ძმა. დალშე გოლდი? ოპა, ო გადი ძმა, რა გინდა? კაპარა და შენ გაგიხმა 9 კარა, ჰა. ოპა, ვიღაც შემოვიდა ძლიერი. უეჭველი აშკარად. არა ძმა, რატო გაჭიდა აბა? და კიდევ შეგახსენებთ, შეიძლება ვერ ჩავწერო დღეს 3 საათზე ვიდეო, მაგრამ გახსნეს ჩავწერ ხვალ თქვენთან ერთად მეგობრებო. ხვალე ცოტა ადრე ჩავწერ რა. უმარი უნდა მომივიდეს და რო წამივა ძმა ჩავწერ რა მოკლედ. ეგეთი ამბებია ჩემო მეგობრებო. ვიდეოს წერდი და წამეშალა წეღან და იმედია რამეს მოიპარავთ. ასევე დილის საათებში შედიან ხოლმე მაგრები. როგორც გითხარით და იმედია რამეს მოიპარავთ, აქვე ჩემი კლასელია. ვერ დავიბრუნე მეთქი უნდა უთხრა, ვერ დავიბრუნე. ვიდეოსი ხარ. ხო და მეგობრებო, აი ესეთი ამბავია. არა უშავს. დღეს დავაგდებთ ლუს კუმბუსაც დავაგდებთ, ლუს ნუმაიხოცბუსაც დავაგდებთ, ლაგრანდის დღეს არა, მაგრამ იმედია რა მისვიზამ ჩემო მეგობრებო რა, აი ძალიან დიდი იმედი მაქვს რაღაცნაირად ღმერთი მაძლევს მაგ იმედებს რა. აი ისეთი შეგრძნებაა თითქოს ემტაკუაბიუზე მაგარ რაღაცეებს დავაგდებ. არ ვიცი რა, ეგეთი შეგრძნებას მიტოვებს ეს ყველაფერი ჩემო მეგობრებო. არ ვიცი რამდენად მართალია, მაგრამ მაინც მთავარია გჯეროდეს. ჯერჯერობით კაია რა, ვინ არ მიდის. 1 საათით ადრე უნდა შეხვიდე, რო იტყვიან რა. ხან მეგობრებო დავაპაუზეთ, ნიკაცი. ხო და მეგობრებო, გავაგრძელოთ ვიდეო, სულ ერთი 4 წამიანი შეკავება იყო და რატო შევაკავე ვიდეო, ვერ გავიგე. ხო და მოკლედ ეგეთი ამბებია რა, 1-2 საათზე შევარდები. და შეგახსენებთ მეგობრებო, დალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი და გააქტიუროთ ზარისხილაკი. და დაწერეთ კომენტარები, რომ მომცეთ მე მოტივაცია, რომ გადავიღო უფრო მეტი ვიდეო, უფრო კარგი ვიდეო. და რა ვიცი რა, 1000 რაღაც. ტატატა სახური მობრძანდება აქეთ. ხო და შეხსენება ის არის, რომ დებილობას ეკრიტებს არ ვიპარავ. შეიძლება მაგარი ბრეინოთ გოდები და რაღაც. დღეს ასევე ყავდათ პუგ სახური ბევრი ეფექტით, მაგრამ ლოს ბრაუნსი მაგრამ უნდა იძმა სპაგეტს რო არ აიღებ ადამიანს, სპაგეტი ტოილეტით რო შემოვლენ და ლოს ბრაუნს რო ეცემი. და თხონა იქნება, რომ ისაც ყავს ვინც იმედებთ რა, რომ მომცეთ რა. მაგრამ მიყვარს ლოს ბრაუნსი. ძირითადად ეს ვიდეო მე მგონი რაღაცების მოპარვაზე კი არა. ლაპარაკზე არა. ვილაპარაკეთ ბევრი. და რა ვიცი, ეს გლორბო არის გონდებული. პროსტა ინდექსად მინდოდა. არ მყავს დაიმონდი. რა თუ გინდათ გაჩვენებთ ემ აკაუნტზე 3M532695 რომ აწერია იმ აკაუნტთან მერე გაჩვენებთ, რომ რო დამიჯეროთ ინდექსი ცხავდა. რადიოაქტიურის ინდექსი აღარ არის, ვერ გაჩვენებთ. ფაქტია, მაგრამ დაიმონდს გაჩვენებთ. გოლდიც მყავს, ასევე ლოს კომბო ჩემმა კლასელმა მოიპარა და ინდიხად მომცა. აი ამან. არა იმის და გიგით. და ეხლა სემის დავთამაშობ სამჯერად და ჩვენ იმაზე გაიღო დიდი არაფერი. დავეხდები ემის და რატომ არ აქვს? ხო და მოკლედ ემ ლაკი ბლოკის გათამაშება იქნება რა. ემ ლაკი ბლოკის და რამოდენიმე მიტიქს და ერთი ბრეინოთ გოდის გათამაშება იქნება სიკრეტს ვერ გავათამაშებ, ფაქტია. აი იცი როგორი ვიდეო მინდა რომ მქონდეს 2 საათზე ხო ავიღებ სიკრეტს და სიკრეტს თქვენთან ერთად ავიღებ, მაგრამ ყველაზე კაი აზრი შევარდები ფაბლიკზე და რაღაცა რა ხო ხვდებით. გვექნება რაღაცეები. თან ძირითადად ხალხი ყავთ ამერიკიდან მოთამაშეები და რა ვიცი, ამერიკიდანც ბევრი იქნება. თან არიან ძალიან კარგები. მარტო ეს ღამით არა, საღამოთი არა და ცოტა ხანი დავაპაუზებ ვიდეოს და გავაგრძელოთ ჩვენი ვიდეო. ხო და მოკლედ მეგობრებო, რამოდენიმე მიტიკს და ერთ გოლს გავათამაშებ და როგორც გითხარით, თქვენთან ერთად ჩავწე ვიდეოს, როგორ ავიღებ სეკრეტ ლაკი, იმედია სეკრეტს გამოუშვებს. რავი, მაგარი ბედის ვერ ვიტყვი რომ აქვს, მაგრამ ჰოტსპოტი დამიგდია და მოუპარეთ. ასევე დასკამული ვარ მე ლოს ქენდიზე, რომელსაც ჰქონდა 69 მილიონი. დასკამული ვარ ასევე ლოს 25-ზე, რომელსაც ჰქონდა 105 მილიონი და ამის მერე პირველი ძმა აღარავისთან მივა რა, არ არიან სანდოები დამიჯერეთ. პირველი აღარავისთან რა, იმას გეტყვით მეგობრებო. ჩემ გამომწერებთან მივალ პირველი. და ასევე სკამერობის ბანდაში ვინც ხართ, არ მიყვარს რა ის ხარ. ვიცი რომ ჩვენ მარტო ისეთი კაცები გვიყურებენ, რომ აუ ძმა, ადმინ პანელი აქ ტიპს. ესეთი ხალხი ვიქნებით, რომ არანაირი სკამი ძმა რა. მარტო ჩვენ ვსკამავთ ქართველები სხვა ქვეყნელებს რა. ქართველებმა ქართველები არ უნდა დასკამონ. ქართველმა ქართველები რა პონჩი ძმაო. ჩემი აზრით არ უნდა სკამავდნენ ქართველები ქართველებს რა. იმე რომ მკითხოთ რა, ჩემი გადმოსახედიდან. ესინდი ხო ტკოი 20,000 ძმა რა ამბავია ტო. ისი აქ მე მგონი 2000? არ ვიცი, აუ კაი რა ადმინ პანელი გაგჩემო ძმაო ეგ. გადით სულ არ მინდა თქვენი ორანგუტინი და რაში მინდა ეგეთი ორანგუტინი თუ ადმინ პანელებით რაღაც დებილობები მიქნეს რა. და შეხსენება, გავიაქტიურებთ VPN-ს გავიაქტიურებთ, იმიტომ რომ შევარდით კარგ სერვერებზე. მალე ასევე ჩვენი ვიდეოც დამთავრდება. Oh my god. არა. ოპა, რეები ხდება. გეხვეწკებით მეგობრებო, დავაპაუზებ და კარგები რო შემოვლენ, მერე გადავიღებ. უკვე დაიწყო შემოყარები, კაი აბა, პაუზებ. დაპაუზებული, დავაპაუზე და ეგრევე ჩართვა მომიხდა. დავაპაუზე. აუ, ვიდეო მაგრამ არ გამოდის. არ ექნება ბევრი ლაიქები. მეგობრებო, მოკლედ გავადროთ და რაღაცა 12 მილიონი წამში. ერთ აქ 13 მილიონში და 1000 და იმედია 12 მილიონიანი ჩვენ გავხდება. ფუ ამის რას უშავებ ძმა? აუ კაი რა. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის ეს იყო დაბა ნახვამდის ყველას.